მშვიდობის ეს არის ქრონიკა 11 საათზე ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. Ამ დრომდე გარე სამყაროს არის მოწყვეტილი ლენტეხის ხუთი სოფელი დურაში ტვიბი ესიერი საყდარი და მუწდი წაღებულია საავტომობილო და საფეხმავლო გზები დაზიანებულია სამი ხიდი სტიქის ზონაში უკვე დაწყებულია სალიკვიდაციო სამუშაოები შეყვანილია მძიმე ტექნიკა ხათუნა მაისურაძე გაგვაცნობს ბოლო ინფორმაციას ადგილიდან თამთა მაყურებელი ახლა კადრში ხედავს რომ ძიმე ტექნიკა უკვე დაიწყო მუშაობა სტიქიის ზონაში ეს არის სოფელ საყდართან დამაკავშირებელი გზა რომლის გაწმენდითი სამუშაოებიც ამ წუთებში მიმდინარეობს ეს საყდარიც ბუნებრივია მოწყვეტილია გარე სამყაროს ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სოფელი რომელიც მჭიდროდ არის დასახლებული და სწორედ აქედან დაიწყო გზის გახსნითი სამუშაოები მუნიციპალიტეტის მერი ვარაუდობს რომ დღის ბოლომდე გაიხსნება როგორც საყდრის ასევე სოფელ ისიერთან დამაკავშირებელი გზა რაც შეეხება დანარჩენ სამ სოფელს საკმაოდ ძიმე ვითარება არის ასევე სოფელ დურაში, რადგანაც ხიდი მთლიანად წაიღო სტიქიის შედეგად წყალმა და საკმაოდ კაპიტალური სამუშაოები დასჭირდება იმას, რომ ხიდი სრულად აღდგეს. მუნიციპალიტეტის მერი ამბობს, რომ საკმაოდ დიდი მანძილი არის დარჩენილ სამ სოფელთან სარეაბილიტაციო შესაბამისად სამუშაოებს დრო დასჭირდება, თუმცა ბადრი ლიპარტელიანი ვარაუდობს, რომ უკვე ორ დღეში შესაძლოა ხუთივე სოფელთან უკვე აღდგეს კონტაქტი. გარესამყაროს მოწყვეტილ სოფლებს არ აქვს კომუნიკაციის პრობლემა, მიეწოდება ელექტროენერგია, სასმელი წყალი, ასევე მუნიციპალიტეტთან აქვთ მუდმივი კონტაქტი. ბადრი ლიპარტელიანის ინფორმაციით, მათი საჭიროებების შესახებ ინფორმირებულები არიან და საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის თანამშრომლების დახმარებით ეტაპობრივად შეძლებისდაგვარად მიაწოდებენ მოსახლეობას მათთვის საჭირო მედიკამენტებს, საყოფაცხოვრებო ნივთებსა თუ პროდუქტებს. მშობას იმ დავიწყებთ ალბათ საყდარის მიმართულებით პირველად უფრო მეტი მოსახლეობა არის მან ჩაკეტილი არის თელად საყდარის მოსახლეობა და პირველი სამუშაო გაიხსნება ალბათ საყდარის მიმართულებით საყდარ დრაშის მიმართულებით შემდეგ რა თქმა უნდა მუცლის მიმართულებით სადაც ხიდი არის წაღებული და ასევე ტვინის მიმართულებით წყალი ელექტროენერგია ჩვეულებრივად ამ მოსახლეობას მიეწოდება ამ ხრივ არავითარი პრობლემა არ აქვს. მოსახლეობის გარკვეულმა ნაწილმა მოგვაკითხა კითხვა მედიკამენტებთან დაკავშირებით და ვცდილობთ რომ ეს მედიკამენტები მივაწოდოთ ამ მოსახლეობას შესაძლებლობის ფარგლებში. უკვე შექმნილია სპეციალური კომისია, რომელიც სტიქიისგან მიყენებულ ზარალს დაიცვის, თუმცა ვინაიდან ჯერჯერობით ვერ ხერხდება ჩაკეტილ სოფლებში შესვლა, ბუნებრივია ზარალის ზუსტი ოდენობაც ამ დროისთვის უცნობია. მას შემდეგ, რაც აღდგება კონტაქტი გარესამყაროს მოწყვეტილ მოსახლეობასთან, უკვე კომისიის წევრები დაიწყებენ მუშაობას, დაზუსტება ზარალის ოდენობა და ამის შემდეგ უკვე მუნიციპალიტეტში დაიწყება მასშტაბური სარეაბილიტაციო სამუშაოები. მადლობა ხათუნა მაისურაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ახლა კი გავიგოთ როგორი ეპიდვითარებაა ქვეყანაში. ბოლო 24 საათში კორონავირუსი 9 პაციენტს დაუდასტურდა, ამით ინფიცირებულთა რაოდენობამ ჯამში 1394-ს მიაღწია, თუმცა აღსანიშნავია, რომ მათგან 1132 უკვე გამოჯამრთელდა. მათ რიცხვს დღეს კიდევ 4 პაციენტი დაემატა. დამატებით დეტალებზე ახლო კომენტარს აკეთებს თბილისის ინფექციური საავადმყოფო სამედიცინო დირექტორი, პირდაპირ ეთერში გთავაზობთ მარინა ეზღბაიას კომენტარს. გუშინდელი მონაცემებით ქვეყანაში გახლდათ 1385 დადასტურებული შემთხვევა. დაგვიმატა 9 ახალი დადასტურებული და ამჟამად არის 1394 დადასტურებული შემთხვევა. ეხლა ეს 9 შემთხვევა ასეთი განაწილებით გახლავთ. 4 არის კონტაქტი დადასტურებულ შემთხვევასთან. 1 გახლავთ სამედიცინო პერსონალი. 3 გახლავთ ჩემოტანილი შემთხვევა და ერთ შემთხვევაზე გრძელდება ეპიკვლევა კონტაქტების მოძიების თვალსაზრისით, რომ დადგინდეს წყარო. გამოჯამრთელებულების რიცხვი მხოლოდ 4-ით გაიზარდა, იყო 1128 და გახლავთ 1132. გამოჯამრთელების პროცენტული მაჩვენებელი უცვლელია, არის 81. ამ მონაცემების გათვალისწინებით დღევანდელი მაჩვენებლებით COVID ცენტრებში მკურნალობს 245 პაციენტი. ამ 245 პაციენტში სიმძიმეების განაწილება პაციენტების ასეთი გახლავთ. კვლავ რჩება კრიტიკულად მხოლოდ 5 მძიმე ავადმყოფი და მძიმე ავადმყოფი არის 23 და ეს პაციენტები COVID ცენტრების რეანიმაციისა და ინტენსიური თერაპიის განყოფილებებში შესაბამისად აგრძელებენ მკურნალობას. დანარჩენი პაციენტები ამ 245-ში გახლავთ უმეტესად საშუალო სიმძიმის და შედარებით მცირე ნაწილი გახლავთ სუბუქი და ძალიან მცირე ნაწილი არის უსიმპტომო. ეხლა ჩვენი ცენტრის მონაცემების
მონაცემებით, ჩვენ გუშინ ყავდა 32 დადასტურებული შემთხვევა, მხოლოდ ერთი გამოჯამცავდა. Ახალი პაციენტი არ მიგვიღია და დღევანდელი მონაცემებით 31 დადასტურებული პაციენტი მკურნალობს ჩვენს ცენტრში. Ჩვენი მონაცემები არ შეცვლილა, ყავს ერთი კრიტიკულად მძიმე პაციენტი და ორი მძიმე პაციენტი. Ისინი როგორც დანარჩენები, როგორც მოგახსენებთ, მკურნალობენ რეანიმაციისა და ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში. დანარჩენი პაციენტები მდგომარეობა საშუალო და საშუალოზე მსუბუქი გახლავთ. სამი დღეს გადასტურებული შემთხვევების მდგომარეობა როგორია? იცით როგორია? დადასტურებული შემთხვევების მდგომარეობა ჯერჯერობით არ არის არც ერთის მძიმე და არც კრიტიკული, ამიტომ რომ გუშინდელი მონაცემები გვრჩება. Ანუ აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ახალი დადასტურებული პაციენტების მდგომარეობა ალბათ საშუალო სიმძიმისა ჯერჯერობით, თუ აი ამ პაციენტებთან დაავადების პროგრესირება არ განვითარდება. სამედიცინო პერსონალი საიდან ჩანს? არ ვიცი, ზუსტად არ ვიცი და ამიტომ ვერ გეტყვით. დაბადებული პაციენტების მიღებას დაფინანსება რომ გამოიყოს საქმე. Ვიცით 300,000 ლარი გამოყო ფინანსთა სამინისტრომ ისარია. Ხო, გადაუდებელი სამუშაოების შესაძლებლად გუშინ ჩატარდა, როგორც თქვენ ცნობილია, ფინანსთა სამინისტროში დივიდენდების განაწილების კომისია. გადაწყვეტილება მიღებულია, როდესაც ჩვენ თანმოვა ამ გადაწყვეტილების დასტური, რა თქმა უნდა, ჩვენ ალბათ განვაახლებთ პაციენტების. ხო, ბატონო, აი, ჩვენ დაჩი სამინისტრო თანამშრომლობენ ამ შემთხვევაში. Ара ეერ გამიგეჭეთ ნახოთ ნოლოშიდ და ალბათ იმდენად მყისერი იყო გადაწყვეტილება, ალბათ ესეც ძალიან მყისერი უნდა იყოს. ჩვენ იმედი გვაქვს. დაბერეთერში უსმენთ მარინა ზუგბაიას. 9 ახალი შემთხვევა გვაქვს COVID-19-ით ინფიცირების. განაგრძობთ გამოშვებას. საოკუპაციო რეჟიმის მიერ უკანონო დაკავებული ხვიჩა მღებრიშვილისათვის, ეგრეთ წოდებული სამთვიანი პატიმრობის მისჯას, პროვოკაციულ და დესტრუქციულ გადაწყვეტილებად დაფასებენ საგარეო საქმეთა სამინისტროში. უწყების განცხადებით, მსგავსი ფაქტები კიდევ უფრო ამძიმებს ადგილზე შექმნილ ისედაც რთულ უსაფრთხოების და ჰუმანიტარულ ვითარებას. ოფიციალური ტექსტის თანახმად, საქართველოს ხელისუფლება ძალისხმევას არ იშურებს და განაგრძობს საერთაშორისო საზოგადოების მობილიზებას, რათა დაკავებული მოქალაქეები დროულად და უვნებლად დაუბრუნდნენ თავიანთ ოჯახებს. Მე აქვე გეტყვით, რომ ხვიჩა მღებრიშვილი საოკუპაციო ძალების წარმომადგენლებმა 3 ივლისს დააკავეს, ჯერ ადგილობრივი საავადმყოფო საკარანტინო ზონაში ყავდათ, 12 დღის შემდეგ კი წინასწარი დაკავების იზოლატორში გადაიყვანეს და ბრალი წაუყენეს. ეს ის შემთხვევაა, როდესაც უკანონო დაკავებას დე-ფაქტო რეჟიმის გამორჩეულად აბსურდული განცხადებაც ახლდა. Თან დე-ფაქტო კაგებს თქმით, პრალდებული ოკუპირებულ ტერიტორიაზე ღამურების ჭუპრების მოსაპარად გადავიდა, რომელშიც ლუგარის ცენტრი $5,000-ამდე იხდის. შემაშფოთებელია, რომ რუსეთის საოკუპაციო ძალები კვლავ განაგრძობენ საქართველოს მოქალაქეების უკანონო დაკავებისა და გადაცემის ფაქტებს. პროვოკაციულ გადაწყვეტილებად შეიძლება ჩაითვალოს საოკუპაციო რეჟიმის მხრიდან ხვიჩა მღებრიშვილისთვის ეგრეთ წოდებული სამთვიანი პატიმრობის მისჯის გადაწყვეტილება, რომელიც რა თქმა უნდა წარმოადგენს დესტრუქციულ ქმედებას და პროვოკაციულ ნაბიჯს. მით უფრო ცინიკურია ის ეგრეთ წოდებული ბრალდება, რა მოტივითაც დაკავებული არის ხვიჩა მღებრიშვილი და ეს გახლავთ ნაწილი ინფორმაციული და პროპაგანდისტული კამპანიისა, რასაც ლუგარის ლაბორატორიის წინააღმდეგ აწარმოებენ საოკუპაციო ძალები. თავის მხრივ, საქართველოს ხელისუფლება განაგრძობს აქტიურ ქმედებებს და მოახდენს ჩვენი პარტნიორების სრულ მობილიზებას იმისთვის, რომ საქართველოს მოქალაქეების დროული გათავისუფლება მოხდეს. ალექსეი ნავალნი გერმანიაში სამკურნალოდ გადაიყვანეს. თავდაპირველად რუსი ექიმები ტრანსპორტირების წინააღმდეგები იყვნენ, თუმცა მოგვიანებით თქვეს, რომ პაციენტის მდგომარეობა დასტაბილურდა და მის გერმანიაში გადაყვანას დათანხმდნენ. ალექსეი ნავალნი კვლავ უგონო მდგომარეობაშია, მისი გუნდალები ვარაუდობენ, რომ პოლიტიკოსი მოწამლეს. თამარ გოცირიძე გაგაცნობთ თემაზე მეტ ინფორმაციას. გერმანული თვითმფრინავი ომსკის აეროპორტიდან მოსკოვის დროით დილის 5:00-ზე აფრინდა ოპოზიციონერი ალექსეი ნავალნი უგონო მდგომარეობაში საავადმყოფოდან აეროპორტში. 15 წუთში გადაიყვანეს, რეანიმობილს აცილებდა პოლიცია. ნავალნისთან ერთად გერმანიაში მისი მეუღლე იულიაც გაფრინდა. ომსკის ექიმებმა ნავალის ტრანსპორტირებაზე თანხმობა გუშინ გვიან საღამოს განაცხადეს. მანამდე კი ექიმები აცხადებდნენ, რომ პაციენტი არატრანსპორტირებადია, ოჯახის წევრებს კონდათ
ეჭვი, რომ ექიმები დროს წელავდნენ იმისთვის, რომ ოპოზიციონერის ორგანიზმიდან გამოსულიყო ტოქსიკური ნივთიერებები. არსებობდა საერთაშორისო ზეწოლაც, დასავლეთი მოითხოვდა ნავალნის გერმანიაში სამკურნალოდ გადაყვანას, ასევე დასავლეთში მოითხოვენ სრულ გამოძიებას იმაზე, თუ რა მოხდა ნავალნისთან დაკავშირებით. მაგალითად, ბრიტანეთის პარლამენტში მოითხოვეს საერთაშორისო ექსპერტების ჩართულობით მოხდეს სრული და გამჭირვალე გამოძიება. Ვიშინ ტრანსპორტირება ნაადრევად მიგვაჩნდა. გავაგზელეთ მკურნალობა, რის შედეგადაც რამდენიმე საათში მისი მდგომარეობა სტაბილური გახდა. ოჯახის წევრების, მეუღლის და ძმის მრავალჯერად ითხოვნის შემდეგ მივიღერი გადაწყვეტილება და ტრანსპორტირების ნება დავთეთ. მათ ყველა რისკის შესახებ აქვთ ინფორმაცია და სრულ პასუხისგებლობას თავის თავზე იღებენ. ჩვენ გავეცით უფლება გადავიყვანოთ პაციენტი იმ კლინიკაში, რომელზეც ოჯახი მიგვითითებს და რომელიც თავად დაადასტურებს, რომ მზადაა ავადმყოფის მკურნალობისთვის. დაბრუნდებით კვლავ საქართველოში. ხაშურის შემოვლით გზაზე მოძრაობა დღეიდან შესაძლებელია. ჩქაროსნული მაგისტრალის აღნიშნულ მონაკვეთს პრემიერ-მინისტრი ხსნის პირდაპირ ეთერში. ვრთავთ ღონისძიებას. რეალურად 5 ხიდი არის, რომელიც ერთი ზოლი არის დასრულებული, სადაც მოძრაობა არის. მეორე ზოლზე ამავე ხიდის ოპტიმალი უკვე დალაგებული არის და შესაბამისად ოქტომბერში მოხდება სრულად უკვე მეორე ხიდის მოწყობაც. თბილისიდან სურამში 4 ზოლი. დიახ. ოქტომბრის ბოლოსთვის ჩავარდა. დიახ. რაც განკუთვნილი იქნება უკვე ადგილობრივი რეწვის ნაზუქები იქნება, ჰამაკები იქნება, სტაბილიზაცია იქნება. ანუ მარტო ეს შემოსავალი ჩვენი ადგილობრივი სოციალური ფონდის საუბრობ, მაგრამ მოედანზე იქნება შესაძლებელი უკვე ესეთი სუპერსომანი ბიზნეს ინფრასტრუქტურის განვითარება და უფრო კონკრეტულად იქნება მიეჩვევია ერთგან. კი, უსაფრთხოების თანაცალი, საქმის კონტაქტები. ობიექტები ასევე გადაიმაცლებს და სამტრედიად მიგოლების მეორე ლოდი რო გავხსენით, იქაც
გათვალისწინებული არის მოედანი, რომელიც უახლოეს დღეებში უკვე მოხდება საფარის მოწყობა და გაჩეცადები. ჩვენ პარტნიორებს კიდევ ერთ აბარა ვარ ეთერში? ხარ, ეთერში და მეომელა დაგადი. მეომელა დაგადი ეთერში. Ты дар гадамаш, туда отстал. Кварцивот. Вичеба рагария. Как тебе это? Как тебе? Дом. Ты винда дагичет. Давицкот. Шебизне давицкот, пирда телефон. Модит, модит, модит хап, шевтахтет. წვიმს ყოველას გვეჩქარება ცოტა ცივა. ყოველას მნიშვნელოვანი აქ რა არის? ყოველას მნიშვნელოვანი არის აქ რომ ეს 13 კილომეტრიანი მონაკვეთი რომლისგანაც 11 კილომეტრი არის სრულად ოთხზოლიანი, 2 კილომეტრი დროებით ოქტომბრის ბოლომდე არის ორზოლიანი. ეს არის უმნიშვნელოვანესი რატო? ეს არის ხაშური შემოვლითი გზა. ეხლა მოიხსენებათ ხაშურში რა ხდებოდა ეკოლოგიურად, ტრაფიკის თვალსაზრისით. ხაშური იყო ჩვეულებრივი სატრანზიტო ქალაქი. დღეს ეხა ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი რატოა და რატო ჩქარობდით აი ამ წვიმაში ეხლა ამის გახსნას? დღეს უკვე გზა გახსნილია და დასავლეთი აღმოსავლეთის ჩქაროსნ მაგისტრალზე ადამიანებს აღარ მოუწევთ ხაშურის გავლა. ხაშურლებისთვის ეს რა არის? პირველ რიგში ეს არის უსაფრთხოება, მოიხსენებათ ეს ხო კატასტროფული ტრაფიკი და მოძრაობა ხაშურში, საცობებს თავი რომ დავანებოთ, უმნიშვნელოვანესი არის რა თქმა უნდა ეკოლოგიაც. მოკლედ, აღმოსავლეთ-დასავლეთ მაგისტრალის 13 კილომეტრიანი მონაკვეთი დღეს გაიხსნა. ეს არის ხაშურის შემოვლითი, რომელიც არის პირველ რიგში ხაშურლებისთვის და რა თქმა უნდა მთელი საქართველოს. მოიხსენებათ ახლა ვინც მოძრაობს ამ და ახლა შეგულებების სეზონია და ყველა მოძრაობთ, ხედავთ რამდენად მასშტაბური სამუშაოები მიმდინარეობს აღმოსავლეთ-დასავლეთ ქაროსნულ მაგისტრალზე. წელს ჩვენ უკვე გავხსენით ქუთაისის შემოვლითი 19 კილომეტრიანი მონაკვეთი, ისევე როგორც ჯაპანა ლანჩხუთის 12 კილომეტრიანი მონაკვეთი, მაგრამ წელს არის ყველაზე მასშტაბური გახსნები, 70 კილომეტრი საბოლოო ჯამში გაიხსნება და ყველაზე მასშტაბური სამუშაოები, რაც აქამდე ყოფილა აღმოსავლეთ-დასავლეთის მონაკვეთზე. აქ ხო
მეგობრებო, როგორც კი მაგალითად აი რიკოთი დასრულდება, ჩვენ ხარისხობრივად მივიღებთ ახალ ქვეყანას. ეს იქნება სულ სხვა მობილობა, ეს იქნება სულ სხვა ხარისხობრივად ეკონომიკური შესაძლებლობების ქვეყანა და ამას აქვს უდესი მნიშვნელობა. მოგეხსენებათ, რომ წელს ამ 70 კილომეტრის ძირითადი მონაკვეთები რა არის? ეს არის ხაშურის შემოვლითი, ქუთაისის შემოვლითი სრულად და ეს ჯაპანა ლანჩხუთის. მიმდინარეობს ასევე ბათუმის შემოვლითზე მუშაობა და 2022 წლისთვის ჩვენ სხვა ქვეყანაში ვიცხოვრებთ. ბატონო, ჯაპარიძე და ეს განცხადებაზე მინდა კითხოთ, რომელიც დაადგინა, რომ რომელ დასკვნაზე ბოდიშით? პროკურატურის დასკვნაზე დაადგინა, რომ 2018 წელს მამუკა ხაზარაძის გაგზავნილ წერილზე თქვენი დიდი ზანაბეჭდები არ აღმოჩნდა. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ეს ყველაფერი ხდება იმისთვის, რომ წინა საარჩევნოდ, ასე ვთქვათ, ქართულმა მოძებამ თქვენი რეპუტაცია გადაარჩინოს. პროექტში რას უპასუხებთ ამას და რითი დაამტკიცებთ, რომ ვთქვათ, ამ წერილზე რამდენად თქვენ დაგიმტკიცებთ? თქვენ ზარაძემაც და გამჯაფარძემაც გავრცელეს განცხადება და თქვენს რომ მიკერძოებული არის პროკურატურა და ნამდვილად თქვენი გაგზავნა. თქვენ არტარიას უყურებთ? თქვენ უყურებთ არტარიას? არტარიას უყურებთ? მე თავარებს უყურებ. შეხედეთ, უყურებთ, შეხედეთ, აი უყურეთ არტარიას და მიხვდებით, რომ ობიექტურობის ხარისხი ნამდვილად გაეზარდა არტარიას. ხა ამაზე ღიმილის გარეშე რა უნდა გიპასუხოთ, მეგობრებო? ამ ისტორიაში, სასაცილო ისტორიაში, შემთხვევის ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი რა იყო? მე ჩემი ვალდებულება, როგორც საქართველოს რიგითი მოქალაქის, გამოძიებასთან თანამშრომლობის უნდა შემესრულებინა და მე ეს შევასრულე, ისევე როგორც ხმებმაც უნდა შეასრულო. შემდეგი შეკითხვა. სად არის ბიძინა ივანიშვილი? ბატონ არეთება წინა საარჩევნო კამპანიაში. ხალბა ბატონი ბიძინა ივანიშვილი დიდი ხანია ჩართულია საარჩევნო კამპანიაში, იცით რომ იღებს მონაწილეობა და აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა, ამაზე მიუღელავთ. ისინი რომ ის ამბობს რომ იმედი აქვს რომ უახლოეს პერიოდში აღდგება საქართველოსთან ფრენები. თქვენ ამბედად და ამის მოლოდინი და როგორ ფიქრობთ, რაზეა დამოკიდებული ეს ნაბიჯი? საქართველოს ფრენები რუსეთის ფედერაციასთან არ შეუწყვეტია, დამოკიდებულია რუსეთის ფედერაციაზე და რა თქმა უნდა ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობაზე, როგორც რუსეთის ფედერაციაში, ასევე საქართველოს. ბატონო, ოკუპაციაზე თქვით, რა საქართველოს მოქალაქეები ამდროინდელ რჩებია საოკუპაციო რეჟიმის წყობაში? აი გუშინ სამთვიანი პატიმრობა მიუსაჯეს ერთ-ერთ ჩვენ თანამოქალაქეს, მეჯვრის ხევის მცხოვრებს, რომელიც გამოგონილ ბრალდები უაღრესად სამწუხარო ფაქტია. ჩვენ ყოველდღიურად ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან მუშაობთ იმისთვის, რომ მაქსიმალურად გამოვიყენოთ ყველა ინსტრუმენტი, რომელიც მთავრობას გააჩნია და აქტიურად მუშაობთ ამაზე. ყველაფერი იქნება ნორმალში. შემდგომი გეგმები როგორი არის და კეთილი აუცილებლად როგორც ხედავთ, როგორც დაგპირდით პირდაპირ ეს კი ბატონო და შესაბამისად მოდით თქვენი კოლეგები ვერასწრებენ ჯერ ხვებით პირდაპირ ეთერში, მაგრამ როგორც შევპირდით ჩვენ მოსახლეობა, ჩვენ ზაფხულის ბოლოს შევძელით ამ გზის ძირითადი ნაწილის გახსნა. ეს არის 13 კილომეტრიანი მონაკვეთი, რომელიც აკავშირებს ჩვენ არსებულ ზემოოსიაურის, აგარზე ოსიაურის მონაკვეთს, უკვე ზემოოსიაურის ჩუმათელეთის მონაკვეთთან. როგორც ნახეთ, ეს არის 13 კილომეტრიანი მონაკვეთი, თუმცა კილომეტრ ნახევარი აქ არის ჯერ ორზოლიანი მოძრაობა, რომელიც უკვე სრულად დასრულდება და გახდება ოთხზოლიანი ოქტომბერში. თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენი ქალაქები ძალიან ინტენსიურად სარგებლობენ ამ გზით, შავი კურორტების, შავი ზღვის კურორტების მიმართულებით და ჩვენი შიდა ტურიზმის თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი იყო ამ გზის გახსნა. მთლიანობაში მინდა ვთქვა, რომ გზა არის ძალიან საინტერესო, გვაქვს ორი ძალიან დიდი ხიდი, ერთ-ერთი ხიდი არის გამორჩეული, მათ შორის ძალიან მაღალი, ყველაზე მაღალი ბურჯებით საქართველოში, თუმცა მნიშვნელოვანია არის პირველ რიგში არამხოლოდ მისი საინჟინრო სირთული ან თავისებურებები, არამედ რა თქმა უნდა ის უსაფრთხოება, ის მოძრაობის ახალი სტანდარტი, რომლის საშუალებასაც ჩვენ ასეთი ტიპის გზები გვაძლევს. მსოფლიო ბანკის დაფინანსებით იყო შესრულებული 5 კილომეტრიანი მონაკვეთი, რომელსაც ჩვენ ყველანი ვხედავდით ზემოოსიაური ჩუმათელეთის პირველი 5 კილომეტრი, თუმცა ჩვენ მის გამოყენების შესაძლებლობა არ ჰქონდა, სანამ არ დასრულდებოდა აღნიშნული მონაკვეთი, რომელიც უკვე ევროპის საინვესტიციო ბანკის მიერ და ევროკავშირის თანხებით იქნა დაფინანსებული და უკვე 2 კილომეტრიანი დამატებითი 2 კილომეტრიანი მონაკვეთიც ასევე უკვე მსოფლიო ბანკი დაგვეხმარა იმისთვის, რომ ჩვენ ეს 7 კილომეტრი დამატებით შეგვევსო ჩუმათელეთის კვანძამდე.
როგორც ასევე ხედავთ და ყველა ეს ადამიანი რომელიც ამ გზით ისარგებლებს დაინახავს რომ ჩვენ რა თქმა უნდა ვაგზელებთ ამ გზის მშენებლობას შემდგომი მონაკვეთი იქნება უკვე ჩუმათელეთამდე და უკვე ჩუმათელეთიდან ეს გზა გაგრძელდება რიკოთის მონაკვეთით და შესაბამისად უკვე 2022 წელს ჩვენ შევძლებთ თბილისიდან ჩავიდეთ უკვე რიკოთის მონაკვეთის გავლით ვისარგებლოთ მათ შორის ქუთაისის მაგისტრალით და ასევე სამტრედია გრიგოლეთის პირველი მონაკვეთით და მეორე მონაკვეთით რომელიც უკვე იქნა გახსნილი ტრიანობაში ჩვენ წელს უკვე გავხსენით 56 კილომეტრი ახალი საერთაშორისო მნიშვნელობის მაგისტრალი დასავლეთ აღმოსავლეთის მაგისტრალის 56 კილომეტრიანი მონაკვეთი არის გახსნილი დღეის მდგომარეობით წლის ბოლომდე ეს რიცხვი გახდება ანუ გაიზრდება 70 კილომეტრამდე თუმცა 21 წელსაც გაისადაც გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი გეგმები კერძოდ ბათუმის შემოვლითი გზა გაიხსნება გაისად და ასევე სამტრედია გრიგოლეთის პირველი მონაკვეთი ანუ ქუთაისის შემოვლითი გზით ჩვენ სრულად შევძლებთ რომ ვისარგებლოთ წლის ბოლომდე და გაისად ჩვენ უკვე დავამატებთ კიდევ დამატებით 15 კილომეტრიან მონაკვეთს რომელიც უკვე დაუერთდება ჯაპანა ლანჩხუთის მონაკვეთს ანუ ამდენად უკვე გაისად ჩვენ შევძლებთ ძალიან დიდი მონაკვეთებით ახალი მონაკვეთების დამატებას 34 კილომეტრიანი მონაკვეთის ახალი საერთაშორისო მაგისტრალის მშენებლობა დასრულდება დამატებით 2021 წელს თუმცა 21 წელს ასევე ძალიან მნიშვნელოვანი დამატებითი ახალი გზა გვაქვს ეს არის საჩხერე რაჭის გზა რომელიც უკვე პრაქტიკულად ძალიან ინტენსიურ რეჟიმში წელსაც შენდება ამ გზასაც გამოყოფ, იმიტომ რომ მიუხედავთ იმისა, რომ ეს არ არის საერთაშორისო მნიშვნელობის მაგისტრალი, მაგრამ 51 კილომეტრი ახალი გზის მშენებლობა, რომელიც ჩვენ ორ ძალიან მნიშვნელოვან რეგიონს აკავშირებს ერთმანეთთან, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, როგორც შიდა ტურიზმისთვის, ასევე ამ რეგიონის განვითარებისთვის, ასევე ყველა იმ დასახლებული პუნქტების ადამ მცხოვრები მოსახლეობისთვის, რომელიც მანამდე ბევრად უფრო რთული ანგზელი გზით სარგებლობდა. ამდენად სამშენებლო თვალსაზრისით იმ კაპიტალური განახარჯების ინფრასტრუქტურული პროექტების თვალსაზრისით გაკეთებული ინვესტიციები ამ წლების განმავლობაში როგორც ხედავთ უკვე კონკრეტული შედეგებით სრულდება ძალიან დიდი ნაწილი 70 კილომეტრი არის რეკორდული რაოდენობა ისტორიული რაოდენობა მონაკვეთი გზის რომელიც ერთ წელიწადში შევძელით რომ გაგვეხსნა და გაისად როგორც უკვე აღნიშნე დაგვემატება 34 კილომეტრი საერთაშორისო მაგისტრალი და 51 კილომეტრი რეგიონული საჩხერე რაჭის გზა. მადლობა რა დაინტერესდით. კითხოთ როგორც დაადგინა რომ მამუკა ფანდარის ნება თარიდან მუხარიდან რომ დაგვიბატონ. ოპოზიციაში ამბობენ რომ ქართული ხალხი კი ბატონო, ესეთ მე ამ შემთხვევაში კომენტარს ვერ გავაკეთებ გამოძიების დროსთან დაკავშირებით, იმიტომ რომ რა დროც სჭირდება გამოძიებას და ექსპერტიზის ჩატარებას, ეს არის ის დრო, რომელიც არის საჭირო. რაც შეეხება ამ ფაქტს, ამაზე ჩვენ პირველივე დღიდან საუბრობდით, რომ ეს არის აბსოლუტურად ბუნებრივი, ამ წერილს არანაირი კავშირი არ ქონდა არც მაშინ ბატონ გახარიასთან და რაც ნამდვილად მინდა კომენტარის სახით გავაკეთო, გადასარჩენის გახარეს არაფერი არ შეჭირს. მადლობა. ეს ყო პირდაპირი ჩართვა ხაშურის შემოვლითი გზიდან, რომელიც დღეიდან უკვე გახსნილია. ქრონიკა ამიდგა მშვიდობებად ზუსტად 2 საათამდე. დღის ყველა ამბავი ვრცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუსში. დროებით.